მე უკაცრავად ვარ რუსთავიორთან მინდა დავასრულო. თქვენ შეკითხვას ნაწილობრივ ვერ უპასუხე, როდესაც თქვენ გურია ნიუსთან მიცემულ ჩემს ნაწილს, როდესაც მე გავიხსენდე უაპელაციო და უპასუხისმგებლო გამონათქვამი პრეზიდენტის და ამავდროულად პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსის ჩანაწერი როგორ ნახულობენ ამ ხალხს ყველა ერთნაირად საოცრებაა ჩემზე აკეთებს რომ სიცრუეში აცხოვრებს ქვეყანას და აი ესეთი განცხადება გააკეთა რომ სულ ცრუობს და არათანმიმდევრულია გურია ნიუსის ინტერვიუ აქვს ზუსტად ხედულობაში ეთქობა თქვენ ძალიან ბევრი კითხვები იყო და უკაცრავად რომ ეს გამომჩა ეხლა დავასრულებ გურია ნიუსთან მიცემულ ინტერვიუში და გურიაში მიცემულ ინტერვიუში გარდა გურია ნიუსისა იქ ჟურნალისტებთან მე მივეცი ინტერვიუ როდესაც ამ სამეულზე გელახვედელიძე ნაცილშვილსა და ხუხაშვილზე იყო აჟიოტაჟი ატეხილი და ამ ჩანაწერებზე თუ ესე შემდგომ მე გავაკეთე მაშინ ჩემი ანალიზი და თქვი რომ ძალიან გავს ეს ნაციონალური მოძრაობის ხელწერას და ამის საფუძველი გამაჩნდა აბსოლუტურად გამაჩნდა ამის საფუძველი როდესაც თქვი ეს ჩანაწერები სხვათა შორის რაც გავრცელდა რა თქმა უნდა ნაციონალური მოძრაობის შექმნილია და მათ მიერ შექმნილია მათ დროს შექმნილია ამავდროულად საფუძველი ჩემი ეჭვისა ძალიან ღრმა არსებობდა რომ ასეთი ჩანაწერების დიდი ტალღა ჩვენ უკვე ვნახეთ ტელევიზიებით და ისიც ვიცით რომ უზარმაზარი არქივი არსებობს მათ მიერ შექმნილი შესაბამისად ჩემს მიერ გამოთქმული ეჭვი აბსოლუტურად საფუძვლიანი იყო და აბსოლუტურად ნორმალური იყო ამავდროულად თქვენ თუ ბოლომდე ნახავთ ჩემს ინტერვიუს მე ჟურნალისტ პრინციპულად ვეთანხმები რომ საბოლოო სიტყვა გამოძიებამ უნდა თქვას მიუხედავად იმისა რომ ეს საფუძვლიანი ეჭვი გამაჩნია და მივანიშნებდი რომ ეს ძალიან გავს ნაციონალური მოძრაობის ხელწერას და მე დიდ ეჭვს გამოვთქვავდი და მქონდა ამის საფუძველი ეს არ არის ის რასაც თქვათ ამბობს ნაციონალური მოძრაობის ლიდერი ყოველგვარი აპელირების გარეშე რომ ივანიშვილმა 2 მილიონი გადაიხადა ეხლა ეს რომ სერიოზული კაცი იყოს და ეს სერიოზულ ოპონენტად განვიხილავდე საკმარისია მასე რომ სისხლის სამართლის საქმე აღიძრას ცილისამებისთვის მაგრამ მე ამისთვის დროს აღარ ვკარგავ მე მგონი მას მამის სურვილიც აქვს რომ უნდა პირადულზე გადაიტანოს თქვათ ეს კითხვები რაც არსებობს მას მიმართ საზოგადოებაში და მე ამას მნიშვნელობას აღარ ვანიჭებ მარტო საზოგადოებას მინდა შევახსენო და თქვენს ჟურნალისტებმა რო ყურადღება მიაქციოთ ეს არ არის ერთი და იგივე და ნახეთ გამონათქვამები სააკაშვილის ადმინისტრაციის უფროსის რასაც აკეთებდა სააკაშვილი და მისი გუნდი მთელი ცხოვრების განმავლობაში ზუსტად იგივეს მომაწერს მე ივანიშვილი მუდამ ცრუობს არ არის თანმიმდევრული და სიცრუეში უნდა ამყოფოს მთელი ქვეყანა ამ რიტორიკით რაც მიიღეს შიგნით ჩვენ ნახეთ და ჯერ კიდევ არ დასრულებულა პროცესი იმ კადრებზეც რაც გადაღებულია იმ არქივზეც და კიდევ სხვა ბევრ კითხვებზე პასუხები გასაცემია და პროცესები ჯერ მიმდინარეობს შესაბამისად საზოგადოებას კიდევ ერთხელ შევახსენებ რომ ესეთივე სიმშვიდე შეინარჩუნონ აღარ მიიღონ და აღარ წამოვიდნენ შანტაჟზე რაც გენერალურად მოახერხეს და განსაკუთრებით სტუდენტებმა ჩემი აზრით პროვოკაციის მიზნით დადის ეს კაცი მხოლოდ რა ქონდა სტუდენტებთან სათქმელი ვერაფრით ვერ გავიგეთ რისთვის მივიდა აღარ ეგებიან მათ პროვოკაციას და მათ გამონათქვამებს და აი ეს არის გენიალური გაკვეთილი ჩვენთვის აი ესე ვხდებით ჩვენ ევროპელები ჩვენ უკვე ვაჩვენეთ ევროპული სახე აი ჩამოსულია თუ იცით ტომას ამენბერგი ძალიან ცნობილი უფლებადამცველი ევროპიდან მეხუთე ვიზიტია უკვე მგონი ახლა საქართველოში ძალიან დაწვრილებით უყურებს რას აკეთებს პროკურატურა და რას აკეთებს როგორ ხდება სამართლიანობის განხორციელება განსაკუთრებით ჩვენ ოპოზიციონერებზე დღეს თუ პირველ ეტაპზე სკეპტიკურად იყო ძალიან დიდი ოპტიმიზმი ვნახე და აღარ მალავს ოპტიმიზმს სხვა შეკითხვის საშუალებასაც არ გვაძლევს რომ იცოდეთ და აი ესეთი პროცესები ვრცელდება მაგრამ ევროპამ უკვე ნახა ქართველი ხალხის მოთმინება ვაჩვენეთ ჩვენ ევროპული მოთმინება თუ გნებავთ და ვაჩვენეთ რომ ჩვენ ვართ ევროპელები და განსაკუთრებით მისასალმებელი იყო რომ სტუდენტებმა აბსოლუტურად კანონის პარგლებში გარდა ერთი შეძახილისა იქ რაც მოხდა და მასე კანონდამცველებმა გააკეთეს რეაქცია როდესაც პრეზიდენტი იმყოფებოდა უნივერსიტეტში ძირითადად ყველაფერი ევროპულად ზუსტად რომ გახორციელდა